უარესდება იმ პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა, ვინც რეჟიმმა აქციების დროს დაარბია. გამოყენებულია ისეთი ქიმიური საშუალება, რომელიც დროთა განმავლობაში ჯანმრთელობის გაუარესებას იწვევს. მშვიდობიან დემონსტრანტებს სამედიცინო ჩარევაც დასჭირდათ, რა შედეგებს იწვევს მრავალათასიანი მიტინგების დროს გამოყენებული გაზის კაფსულები და რა სხვებიან თავადაზარალებულები. ვრცლად ლიზი ვეკუა მოგვიყვება. ანტირუსულ საპროტესტო აქციებზე მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ სპეცრაზმელები იყენებდნენ სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის ძალიან საშიშ ნივთიერებით გაჯერებულ გაზის კაფსულებს. ამ ყველაფერს მოწმობს ის ფაქტიც, რომ რამდენიმე დღე უკვე სოციალურ ქსელში ვრცელდება იმ ადამიანების პოსტები, კომენტარები, რომლებიც აქციების დროს დაშავდნენ. ისინი გვიყვებიან თავიანთ ისტორიებს, თავიანთ გამოცდილებებს, ხველა, თავბრუსხვევა, გულისრევა, სისხლდენა ღრდილებიდან და კბილებიდან არის ის სიმპტომები, რომლებზეც ჩვენი რესპონდენტები საუბრობენ და აღნიშნავენ, რომ მათ ეს პრობლემები სწორედ მას შემდეგ დაიწყოთ, რაც ისინი მოყვნენ სასტიკ დარბევებში. ასევე ერთ-ერთი მათგანი აღნიშნავს, რომ მას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად მძიმე აღმოჩნდა, რომ მას დასჭირდა ჯანმრთელობის მხრივ სამედიცინო ჩარევაც. GL 202 ექიმების თქმით, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ექიმების კვლევის საფუძველზე შეიძლება ითქვას, რომ არის ის კაფსულა, რომელსაც სპეცრაზმელები იყენებენ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ და აღნიშნავენ, რომ ეს კაფსულები არის ძალიან საშიში ადამიანების ჯანმრთელობისთვის. დარბევების დროს ყოველდღიურად ხდებოდა დიდი ოდენობით გაზი და სპრეი ორგანიზმში. თავიდან ამას ყურადღებას არ ვაქცევდი, თითქოს არაფერი ფიზიოლოგიური ეხმარებოდი საკუთარ თავს, თუმცა ცოტა ხნის შემდეგ დამიწყო მთელი რიგი პრობლემები ჯანმრთელობისა. იყო ეს თავის ტკივილები, თავბრუხვევა, ტემპერატურის მატება, თუმცა ამაზე დიდი პრობლემა შემექმნა ეს იყო ლორწოვანი გარსის ანთება, ერთდროულად კბილების ეროზია, კოროზია, წყლულები და ტკივილები. მთელი ახალი წელი კბილის ტკივილებით ვიტანჯებოდი, მწვავე ანთებითი პროცესების ფონზე შეფერხებული იყო შეხორცების პროცესებიც, რაც გამოვლინდა მას შემდეგ, რაც დავკარგე ერთი კბილი და ეს პროცესები მწვავედ განვითარდა. ეს გაზის კაფსულები იწვევს ჯანმრთელობისთვის ბევრ პრობლემას. მაგალითად, ჩემთვის კონკრეტულად იყო ის, რომ თავბრუ მეხვეოდა ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ცუდი გულძმარვა მქონდა. ანუ რო წარმოედგინოთ, უბრალოდ წყლის შეხედვაზეც კი მემართებოდა გულძმარვა, დალევაზე ხო ზედმეტი, ანუ ერთი კვირა დაახლოებით ვერაფერს ვერ ვჭამდი და ვერ ვსვავდი, იმიტომ რომ ნებისმიერი პროდუქტის მიღებისას ქონდა აუტანელი ტკივილები, ანუ კუჭის არეში და მეჩვენა რომ არ დამელდია და არ მეჭამა, ვიდრე ამხელა ტკივილებისთვის გამეძლო. პერუ, ვენესუელა, ირანი ეს არასრული ჩამონათვალია იმ ავტორიტარული რეჟიმის ქვეყნებისა, რომლებიც იყენებენ მსგავს კაფსულას GL 202 მშვიდობიანი დემონსტრანტების დასარბევად. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ GL 202 გამოყენებამდეც ძალიან საშიში ნივთიერებაა, რადგან გაზის კაფსულის ტრაექტორიამ შესაძლებელია ადამიანის სიცოცხლე ფატალურ შედეგამდეც კი მიიყვანოს. თუმცა სხვა ქვეყნების ისტორიების გარეშეც ჩვენი რესპონდენტების მონათხრობიდან ძალიან მარტივი მისახვედრია, თუ რამხელა ზიანის მიყენება შეუძლია ამ ნივთიერებას ადამიანის ჯანმრთელობისთვის.